Parla. Kurjanis tikit. Parlamentში შემი კოლეგათამთა გაზაშვილი მუშაობს და ის რამდენიმე წუთში ჩვენ ჩაგვერთვა პირდაპირ ეთერში ახლა კი განვრცობთ გამოშვებას. მიხეილ სააკაშვილი წალენჯიხაში სტუმრობის დროს ნანა და თენგიზ კუთელიების ოჯახს ესტუმრა. მათ ხელისუფლებამ საჩუქრად სახლი გადასცა. კუთელიები წყალდიდობის დროს დააზარალდნენ, ექსპერტების განცხადებით სახლი აღდგენას არ ექვემდებარებოდა. პრეზიდენტი კახეთში მომხდარ სტიქიასაც შეეხო და განაცხადა, რომ საქართველოს ყავს მთავრობა, რომელსაც შეუძლია არ დაიძინოს და ხალხს დაეხმაროს. კახეთში ვიყავით ყველა გადათული თელეს დღე კახეთში ისეთი კატასტროფა ესე ამ მასშტაბის ეს ათასობით და ათასობით სახურაა პირდაპირ ეს ინდეკაი ეხა წვიმება გადავჭი წვიმებს ამ დღეებში და მაგრამ ესეთი კატასტროფა არავის არ უნდა ხდეს ეს რომ მოხდარიყო კომუნისტების დროს 90-იან წლებში აღარ ვიძახეთ კახეთ ჩამოშთებოდა ეს 90-იან წლებში მოხდარიყო იქ რაც მოხდა ეს ეთქვა და უბედურება ის ხალხი იქნებ უნდა გასახლებული. კიდევ კარგი რომ ახლა რაღაც მინიმალური რესურსები მაინც გვაქვს და ყავს თავობა რომ ესეც შეუძლია არ დაიძინოს გადასახლება და გააკეთოს.